ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესაც სწავლოთ ორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Ვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. Როგორ ფიქრობთ, გაიზარდა თუ არა სამუშაო ადგილების რაოდენობა? Ამ კითხვით სამხრეთის კარიბჭემ ახალციხეში ადგილობრივ მოსახლეობას მიმართა. Მოიკლო. Უფრო უარესი და უარესი. Თუმცა ჩვენ გვპირდებოდა ივანიშვილი საამაყო გექნებოდა 2015 წელი. Მოითვინეთ 12, მოითვინეთ 13 და უკეთეს იქნებოდა. Მაგრამ საუბედუროდ ასე არ მოხდა. Უარესობის გეწავედი ჩვილო. Მე 3 წელიწადი არ ჩამოვიდი და სამუშაო ვერ მინახია. Არ არის სამუშაო საერთოდ არ არის. Მე მგონი 90%-ზე მეტი ხალხი უმუშაო არის. Არა. არა, პირიქით. შეამცირე სახლში ვარ თუ ყველანი. სამუშაო არ არის, არ მუშაობს ჩემი ძმაც მაგალითად სამსახურეა. Უკვე რამდენი თვეა არ მუშაობს. Ჩემი აზრით, რამდენიმე წლის განმავლობაში ძალიან ნაკლები ხალხი არის დასაქმებული, არ არის სამუშაო ადგილები, შემცირდა დასაქმება და ხალხი არის უმუშევარი.